საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. მოგესალმებით, დღეს ვაგრძელებთ ჩვენს მეცადინეობებს ბიოლოგიაში. როგორც გახსოვთ, წინა გაკვეთილზე ჩვენ გავეცანით ორგანიზმის რეგულაციისა და კოორდინაციის სისტემებს და განვიხილეთ ჰუმორული რეგულაცია. Ანუ როგორ ხდება ჩვენს სხეულში უჯრედების, ქსოვილების, ორგანოებისა და ორგანოთა სისტემების შეთანხმებული მოქმედება და ამ მოქმედების რეგულაცია ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებებით, ჰორმონებით. დღეს კი მოდი განვიხილოთ, თუ როგორ ახერხებს ყველაფერ ამას ნერვული სისტემა, იმ ნერვული იმპულსების საშუალებით, რისი გენერირების უნარიც მას აქვს. Nervuli sistema, ეს არის ის მნიშვნელოვანი სისტემა და წამყვანი სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს სწორად არათუ მარტო უჯრედების, ქსოვილების, ორგანოებისა და ორგანოთა სისტემების შეთანხმებულ მოქმედებას, მაგრამ ამავე დროს იგი გავლენას ახდენს თავად ენდოკრინულ სისტემაზეც, რომელიც ასევე მონაწილეობს სხეულის სასიცოცხლო პროცესების მართვაში. Nervuli sistemis funkciaa storet is rom chven shegvizlia gareshe gamgzianeblebze reagireba, mati aghkma, gadamushaveba, satanado reaktsiebis generireba. Nervuli sistemis tsqalobit vimakhsovrebt akhal informatsias. Nervuli sistemis tsqalobit shegvizliat musikaluri natsarmoebis tu leksis damakhsovrebats. Es qualaferi storet nervuli sistema. Akhla modi gavetsnat, rogor akhortsielebs es sistema qela am metad mishnelovan funkcias. Nervuli sistemis umtsiresi, anu morfologiuri erteuli, anu is struktura, romelsats mtlianad mteli nervuli sistemis funktsia gaachnia, qopila neironi. Neironi es is ujredia, romelits ganskhovobit qvela sva ujredebisagan gamoicheva utsnauri tsanazardebit, romelsats morchebs vuzodebt. Misi mtavari natselia soma, mokle morchebi, romlebits ukhvataa dadotvili, dendritebi da erti gzeli morchi, romelsats vuzodebt axons. Dendritebma es saheli miigo berznuli sitqvisagan dendron, rats khes nishnavs. Tuki daakvirdebit kargat am surats, tken nakhavt rom martlats es mokle morchebi khistotebi vitaa datotvili. Rats sheekheba axons, es sakmaod gzeli morchia da gaachnia rogor organizmshia es axoni, anu romeli organizmis neirons vekhebit, is sheileba sakmaod gzelits ki iqos. Ყოველ შემთხვევაში, ერთ-ერთ თავფეხიან მოლუსკს, კალმარს, ის საკმაოდ გრძელი აქვს. თუკი გაითვალისწინებთ, რომ მისი ერთი მორჩის სიგრძე შეიძლება 5-6 მეტრსაც კი აღემატებოდეს, აქსონი კი მთლიანად გასდევს ამ მორჩის ბოლომდე. Შეიძლება უფრო გრძელიც იყოს ასეთ ცხოველებში აქსონი, მაგრამ ადამიანში მისი მაქსიმალური სიგრძე ალბათ მეტრა, მეტრი და 20 სანტიმეტრი შეიძლება იყოს. ეს, რა თქმა უნდა, ადამიანის სიმაღლეზე არის დამოკიდებული. Neironebi am morchebis raudenobis mikhedbit iqopa ramdenime jgupat. Es aris ertmorchiani, anu unipolaruli neironi, or morchiani, anu bipolaruli neironi, mravalmorchiani, anu multipolaruli neironi da tsru ertmorchiani, anu pseudo unipolaruli neironi. Tsru ertmorchian neironebs miekutneba chveni mgznobiare neironebi. Modi akhla kidev svanairi daqopavt sadot neironebis, radgan vaxsenet sitqva mgznobiare. Თურმე ფუნქციის მიხედვით ნეირონები შეიძლება იყოს გრძნობიარე, მამოძრავებელი და ჩართული, ანუ სარელეო ნეირონი. Ამ უკანასკნელს ხშირად შუამდებარესაც უწოდებთ ქართულად. გრძნობიარე ნეირონი გამოირჩევა იმით, რომ მისი სხეული მოთავსებული არის ცენტრალური ნერვული სისტემის გარეთ. Მოდი სანამ გავერჩუნებოდეთ იმას, თუ სადაა თითოეული ამ ნეირონის სხეული მოთავსებული, ნახოთ თუ როგორ იყოფა ნერვული სისტემა. Ნერვული სისტემა იყოფა ორ მთავარ ნაწილად, ეს არის ცენტრალური და პერიფერიული. Ცენტრალურ ნერვულ სისტემაში განარჩევენ თავისა და ზურგის ტვინს, ხოლო პერიფერიულ ნერვულ სისტემაში სომატურ და ავტონომიურ, ანუ ვეგეტატურ ნერვულ სისტემას. Ვეგეტატური ნერვული სისტემა ჩვენს შინაგან ორგანოებს უკავშირდება და მასში კიდევ ორი ქვეჯგუფი, სიმპათიკური და პარასიმპათიკური ნერვები გამოიყოფა. Mat funkciyebs chven chota mogvianebit chevekhebit. Akhla ki modi mkholot imas davjerdet, rom somaturi nervebi ukavshirdeba chvens chonchxis kuntebs da uzrunvelqobs mat shekumshvas da sabolo jamshi chvens sirtseshi gadaadgilebas, kholo autonomiuri nervuli sistema ukavshirdeba chvens shinagan organoebs da uzrunvelqobs imas, rom chvenma shinaganma organoebma gulma, vuidzlma, filtrebma, tirkmelma absoluturat shetakhmebulat imushaos. Სწორედ ამიტომაც შინაგან ორგანოებში ერთდროულად შედის
სიმპათიკური და პარასიმპათიკური ნერვები. Თურმე მათ ურთიერთსაწინააღმდეგო მოქმედება აქვთ თითოეულ ორგანოზე. ამას ჩვენ ცოტა მოგვიანებით შევეხებით. ვახსენეთის თუ რა ნაწილებად ყოფთ ნერვულ სისტემად, ვახსენეთის თუ რა ფუნქციურ ნაწილებად ყოფთ ჩვენ ნეირონებს, ანუ ამ ნერვული სისტემის უმცირეს ნაწილს. Ახლა გგონი განვიხილოთ, სად არის თითოეული ამ ნეირონის სხეული მოთავსებული, რატომ ვეხებით ასე მნიშვნელოვნად მას. ნეირონები თავის მხრივ გითხარით, რომ სომის და მორჩებისაგან შედგება. Მაგრამ აღმოჩნდა, რომ დენდრიტებს და სხეულს არა აქვს რაიმე გარსი გარედან. Ამიტომ ვიზუალურად მიკროსკოპში ისინი რუხ ნივთიერებას ქმნიან. Მაგრამ აქსონები გამოირჩევიან გარედან ცხიმოვანი გარსით. ამას ქმნის სპეციალური თანამგზავრი უჯრედები. ნეირონების გარდა ნერვულ სისტემაში ჩვენ გვაქვს სწორედ ეს თანამგზავრი უჯრედები, რომელსაც უწოდებთ გლიას. Ეს გლიური უჯრედები ნეირონებზე გაცილებით უფრო მეტია და გამოირჩევა ასეთი რამით: მათ გამრავლების უნარი აქვთ, განსხვავებით ნეირონებისაგან, რადგან ჩვენ ვიბადებით ნეირონების გარკვეული რაოდენობით და ცხოვრების მანძილზე თავის ტვინი იზრდება ზომაში იმის ხარჯზე, რომ ამ ნეირონებს შორის კავშირების რაოდენობა იზრდება და არა მათი რაოდენობა. რაც შეეხება გლიურ უჯრედებს, ეს თანამგზავრი უჯრედები გამრავლების უნარით გამოირჩევიან და რაც მთავარია, მათ აკისრიათ მეტად მნიშვნელოვანი ფუნქცია. ნეირონებში საკვების მიწოდება, ცვლის პროდუქტების გამოტანა, ისინი ქმნიან ნეირონებისთვის საყრდენს და რაც მთავარია, ისინი ნეირონების ირგვლივ, კერძოდ აქსონების ირგვლივ, ქმნიან სპეციალურ გარსს, მიელინის გარსს, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ნეირონებში, აქსონში აგზნება გავრცელდეს სწრაფად და ნახტომისებურად. ვახსენეთ აგზნების გავრცელება. მოდი ახლა ვთქვათ, რომ თურმე ნეირონს ახასიათებს გაღიზიანებადობა, აგზნებადობა და გამტარებლობა. ანუ ის აქტიური პროცესი, რომელიც რაღაცა გამღიზიანებლის საპასუხოდ წარმოიქმნება, აგზნების პროცესი ვრცელდება ნეირონში და ამ გზით ნეირონებს შეუძლიათ ერთმანეთს გარკვეული იმპულსები გაუგზავნონ. ამ აგზნების გავრცელება სწორედ ზედაპირული მემბრანის თვისებაა. თქვენ მემბრანის აგებულებას გასულ წელსაც გაეცანით და ისწავლეთ იქ, როგორი იყო მისი სტრუქტურა. სწორედ ეს უცნაური ბიმოლეკულური ფოსფოლიპიდური შრის მქონე და სტრუქტურული და სპეციფიკური ცილების ჩაშენების მქონე უჯრედის სტრუქტურა უზრუნველყოფს აგზნების გავრცელებას. Მაგრამ აგზნების გავრცელება საკმარისი არ არის იმისათვის, რომ ორმა ნეირონმა ურთიერთჯორის საუბარი შეძლოს, ან ნეირონმა გარკვეული ბრძანება გადასცეს ჩვენს ჩონჩხის თუ შინაგანი ორგანოების კუნთებს. ამისათვის ნეირონებს შორის წარმოიქმნება სპეციფიკური კავშირი, რომელსაც უწოდეს სინაფსური კავშირი. Სინაფსი ლათინური სიტყვაა და ქართულად ბალთას ნიშნავს. თქვენ სურათზე კარგად ხედავთ, რომ მართლაც ორ ნეირონს შორის ურთიერთკავშირი თითქოს ბალთისებურია. ერთი ნეირონის აქსონური დაბოლოება გამოირჩევა გარკვეული გამსხვილებით, მსხლისებური ფორმა აქვს ამ დაბოლოებას და როგორც ხედავთ, მასში არის რაღაც უცნაური ბუშტუკები. ეს ბუშტუკები მედიატორით, ანუ ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებითაა სავსე, რომელიც აგზნების საპასუხოდ სინაფსში გამოიყოფა და შემდეგ მოქმედებს პოსტსინაფსურ ნეირონზე. Ანუ საბოლოო ჯამში სინაფსი, ანუ სტრუქტურა, რომელიც ორ ნეირონს შორის კავშირს, ან ნეირონსა და ეფექტორულ ორგანოს შორის კავშირს გამოხატავს, შედგება სამი კომპონენტისაგან: პრესინაფსი, რომელშიც მოთავსებულია ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერებით სავსე ბუშტუკები, პოსტსინაფსი, რომელზეც მოთავსებულია ამ აქტიური ნივთიერების მიმღების სტრუქტურები, რომლებსაც რეცეპტორებს ვუწოდებთ, და სინაფსური ნაპრალი. Მოდი ახლა ვთქვათ, რა არის რეცეპტორი. რეცეპტორი ზოგადად ეს არის მაღალმგრძნობიარე სტრუქტურა, რომელიც პირველი აღიქვამს გარეშე გამღიზიანებას. Ამ წუთში ჩვენ ვახსენეთ რეცეპტორი, რომელიც სხეულის შიგნით ორ ნეირონს შორის კავშირშია მოთავსებული და აღიქვამს ქიმიურად აქტიურ ნივთიერებას. Მაგრამ რეცეპტორები ჩვენ გვაქვს სხეულზე ისეთებიც, რომლებსაც ვხედავთ. მაგალითად, მხედველობის რეცეპტორი თვალის სიღრმეშია მოთავსებული, მაგრამ თვალით ვიცით, რომ სინათლეს აღვიქვამთ. სმენის რეცეპტორი ყურის სიღრმეშია მოთავსებული, მაგრამ ყურით ვიცით, რომ ბგერას აღვიქვამთ. რეცეპტორები ასევე გვაქვს მექანიკური, რომელითაც დარტყმას შეგრძნობდა, ალბათ დაცემის ან მუშტის მოხვედრისას ამ რეცეპტორის აქტივობა ყველას მოგისინჯავთ. არის ტკივილის რეცეპტორები, არის ტემპერატურის ამქმელი რეცეპტორები და არის ქიმიური ნივთიერებების აღმქმელი რეცეპტორები. ერთხელ კიდევ ვიმეორებ,
ეს არის მაღალგზნობიარე წარმონაქმნი, რომელიც ან დამოუკიდებელი უჯრედია, ან მგზნობიარე ნეირონის აქსონის დაბოლოება, რომელიც პირველი აღიქვამს მისთვის სპეციფიკურ გამღიზიანებას, გარდაქმნის მას ნერვულ იმპულსად და ინფორმაციას ამ კონკრეტული გამღიზიანების შესახებ მგზნობიარე ნეირონის საშუალებით აგზავნის ცენტრალურ ნერვულ სისტემაში. Ცენტრალურ ნერვულ სისტემაში კი არსებული შუამდებარე ნეირონები, ანუ იგივე ჩართული ნეირონები, ამ იმპულსებს გადასცემენ მოტონეირონს და ეს ყველაფერი ხდება სინაფსების საშუალებით. მოტონეირონები აღიქვამენ რა ამ იმპულსს, შემდეგ უკვე აგზავნიან სათანადო ბრძანებას ეფექტორულ ორგანომდე. Ამ გზას უწოდებენ რეფლექსურ გზას, ანუ გამღიზიანებლის საპასუხოდ გარკვეული რეაქციის განხორციელებას ორგანიზმი რეფლექსების საშუალებით ახორციელებს. Რა არის რეფლექსები, როგორ მოქმედებს ცენტრალური ნერვული სისტემა რეფლექსების საშუალებით, ჩვენ ამას შემდეგ მეცადინეობაზე გავაგრძელებთ. Ახლა კი ამით დავამთავროთ დღევანდელი გაკვეთილი. Მადლობთ ყურადღებისათვის.